საღამში დობისა ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან საბავშო სტუდია TV Tolias დირექტორი ბატონი რეზო კუცია და საბავშო ტელესტუდია TV Tolias საავტორო გადაცემის წამყვანი და რეჟისორი მალხაზ გაბისონია. საღამში დობისა დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმრები. პირველ რიგში გილოცავთ რომ ქალაქში კიდევ ერთი ახალი ინტერნეტ ტელევიზია გაჩნდა, რომელიც ამავდროულად გაფართოვდება, გაძლიერდება და იმედია ჩვენი კონკურენტებიც გახდებით. ეს რა თქმა უნდა ხუმრობით. ბატონო რეზო, რატომ მაინდა-მაინც TV Tolias, აიდან დაიწყო ამ ტელევიზიის საფუძვლის ჩაყრა? უბრალოდ ყოველსა დიდი მადლობა იმისათვის, ანდრო სტუდიაში მოწვევისათვის, სალამები ტელემაყურებელს. იდეა გაჩნდა საესტრადო სტუდია TV Tolias ხელმძღვანელის ქაბატონ და რეჯან გეფერიძის მიერ. მან შემოთავაზა თვითონ ამ პროექტის განხორციელება, ეს იყო გასულ წელს და საკმაოდ შრომატევადი სამუშაო გავწიეთ იმისათვის, რომ ამ დრომდე ასე ვთქვათ მოსულიყავით, სანამ უკვე პირველი გადაცემა დაიდებოდა. იყო ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი, თუნდაც დაწყებული იმისა, რომ პირველ ეტაპზე უმნიშვნელოვანესი რაც იყო, ეს იყო თვითონ ინფრასტრუქტურის თემა, რომელიც წლების განმავლობაში, როგორც მოგეხსენება, TV Tolias ფუნქციონირებს IPM ტერმინალის კუთვნილებაში, მყოფ შენობაში. IPM ტერმინალის ხელმძღვანელობისაგან მივიღეთ თანხმობა საბავშვო ტელესტუდიის განთავსების თვითონ ამ კომფორტულ შენობაში, კომფორტულ სიტუაციაში, სადაც ახლა ჩვენ ფუნქციონირებთ, რისთვისაც სარგებლო შემთხვევითა დიდ მადლობას მოახსენება IPM ტერმინალის ხელმძღვანელობას, რომ გვიწევს ესეთ კომფორტულ სიტუაციაში ფუნქციონირება, არსებობა. Ну, შემდეგ უკვე იყო ზედაზე ეს ეტაპები, იყო მატერიალ-ტექნიკური ბაზის შეძენა, რომელიც ის მინიმალურ მოთხოვნებს, რომლებიც აკმაყოფილებდა, უნდა დაეკმაყოფილებდნენ ამის მოძიება. იყო პარალელურად უკვე ოპერატორების მონტაჟზე მომუშავე ჯგუფის შერჩევა, რომლებიც სრულისამებ იქნა შერჩეული და ბათუმში სტაჟირებაზე ჩვენს მიერ იქნა მივლენილი ტელეკომპანია TV Tolias-ში. ასე ვთქვათ, მოსამზადებელი სამუშაოები იყო უკვე კასტინგისთვის, პირველი კასტინგისთვის ჩავატარეთ, სადაც უკვე ბავშვები შეირჩა და მოკლედ რა, რაღაც საკმაოდ ცეცი შრომატევადი პირველი ნაბიჯები იყო, საკმაოდ ცეცი შრომატევადი, სანამ უკვე მარტის თვეში, დაახლოებით მარტის თვეში უკვე პირველი გადაცემა დაიდო. გაცვლადია უკვე გაცოცხლა TV Tolias თქვენ ბავშვებს? ხო, ანუ იდეიდან უკვე რეალურად უკვე პირველი ნაბიჯები გადავდით, ხო, ანუ იყო ბევრი წინამდებობა, იყო რა თქმა უნდა ბევრი პრობლემა, მაგრამ მოგვარდა ეს ყველაფერი, გადაგორდა და TV Tolias დაიწყო თავისი არსებობის პირველი ნაბიჯების გადადგმა და სიმართლე გითხრათ, უკვე შეიძლება ითქვას, რომ პირველი ეტაპიც დასრულდა და უცვლელად გეტყვით, რომ ნამდვილად არ მეგონა თუ ესეთი წარმატებული იქნებოდა ეს პროექტი. Ну, ამის შესახებ ალბათ უფრო მალხაზის და უფრო გავშლით შემდეგ უკვე ამ თემას. მალხაზ, შენ ახარ ერთ-ერთი შენი საავტორო გადაცემის წამყვანი და TV Tolias რეჟისორი. მოდი ვისაუბროთ TV Tolias საეთერო ბადეზე. რა გადაცემებით არის დღეს დაკომპლექტებული და სამომავლო გეგმებზეც შემდეგ რო გადავიდეთ. კი, მოგესალმებით, მოგესალმებით მადლობა სხვა მოწვევისთვის. TV Tolias ბადე შედგება 8 გადაცემისგან, მოიცავს 8 გადაცემას. ეს არის შემეცნებითი გაზრდობი გადაცემები, რომელიც მორგებულია ბავშვების განვითარებაზე, ძირითადად ეს არის საბავშვო ტელესტუდია და შესაბამისად მისი მთავარი მოვალეობა, რომ ბავშვები შემეცნები იყოს განვითარებული. გადაცემაში არსებობს სხვადასხვა ტიპის რაღაც პატარ-პატარა რუბრიკები, რომელიც მორგებულია რა თქმა უნდა ბავშვების გართობაზე, ბავშვების შემეცნებაზე და ბავშვების განვითარებაზე. გვაქვს გადაცემა პატარა მზარეულები, წარმატებული თავგარული სამყაროს მეგხლავართ. გვაქვს გადაცემა ხელმარჯვეულ სტატები და რეალურად ეს გადაცემები მორგებულია თავიდან ბოლომდე ბავშვების სეგმენტზე და რა თქმა უნდა მათი მთავარი მოვალეობა ამ გადაცემების მთავარი ვალდებულება ბავშვების შემეცნება იყოს გაცილებით განვითარებული ამ გადაცემებთან ერთად.
რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, ხო? სამომავლო გეგმები საკმაოდ დიდი და საკმაოდ მასშტაბური და ამბიციური გვაქვს, რადგან გვაქვს ამ საშუალება და გვაქვს ამ ბაზა, რა თქმა უნდა. პირველი ჩვენი სამომავლო გეგმა ის არის მედია სკოლის განვითარება, გეგმობთ რომ შევქმნათ მედია სკოლა, რომლის თავი მიზანიც იქნება რომ ახალგაზრდებს ჰქონდეთ იმ საშუალება რომ შეისწავლონ მონტაჟის დახელოვნება, შეისწავლონ ოპერატორობა, ტელეწამყვანობა და ასე შემდეგ, რაც ეხება ტელესტუდიას. ასევე ჩემი ინიციატივით გეგმავთ რომ შევქმნათ შემეცნებისა და განვითარების სკოლა, რომელიც მორგებული იქნება მაგალი მე-9, მე-10, მე-11 და მე-12 კლასის მოსწავლეებზე და ამ სკოლის თავი მიზანი იქნება ის რომ რაღაცნაირად ფოთელი ახალგაზრდები, რომლებსაც აქვთ რაღაც კომპლექსები, რომლებსაც ჭირდებათ მოტივაცია იმისათვის, რომ იქცნენ და აგექვან საკუთარი თავი, აგექვან საკუთარი თავი რეალიზებულ და წარმატებულ პერსონებად, ეს სკოლა დაეხმარება იმაში, რომ სამოტივაციო ლექციები წაუკითხოს, წაუკითხოს ლექციები, რომლებიც მორგებული იქნება ახალგაზრდების განვითარებაზე და თვითდაჯერებაზე, რაც ყველაზე მეტად აკლია ჩვენს ქალაქში არსებულ ახალგაზრდებს. სადაც ჩვენი ოფისი და დღესდღეობით სად მოუწებულობთ ტერიტორიას? ჩვენო მაყურებელმა როიცოდეს უფრო დაძრულებით, სად შეიძლება ტერიტორიას გადაცემების ნახვა დღესდღეობით? დღესდღეობით ოფისი ტელევიზიის ნახვა, გადაცემების ნახვა შესაძლებელია ტერიტორიას ვებგვერდზე, ეს არის სოციალური ქსელი, დიახ, ფეისბუქის საშუალებით შეუძლიათ რომ ნახონ აბსოლუტურად ყველა გადაცემა და მაუწყებლობს ფუნქციონერებს და შენობა თვითონ მდებარეობს ტავეთოლიის შენობაში მევე დაბაცი აბაშიძის 5 ნომერში. სადაც? 3 ნომერში. სადაც აბობშო სტუდია თეთრითოლიაც. შენიურად ფუნქციონერებს და აგზელებს მოღვაწეობას. ბატონო რეზო, როგორ უნდა მოხდეს თქვენს ტელესტუდიაში ბავშვები? ხო, ამ თემაზე ხამდინარეულს მუშაობა უკვე პირველ ასე ვთქვათ ექსპერიმენტალურ სეზონმა განახარო უკვე შემდეგი ნაბიჯები უკვე რა უნდა გადაიდგას უკვე ასე ვთქვათ მოთხოვნაც წამოვიდა საზოგადოებიდან და იმისათვის რომ ამ ყველაფერს ორგანიზაციული სახე მიეცეს ფიქრობთ რომ შემდგომიდან ალბათ როგორც მახსენა ახსენა მედია სკოლა ჩამოყალიბდეს ანუ კიდე ერთი სტრუქტურა თვითონ მე აქვე ხაზგავშვამ რომ ტევეთოლიას იურიდიულად ერთი ქოლდის ქვეშ მოიქცა უკვე საბავშვო ტელესტუდია, ასევე საესტრადო სტუდია თეთრითოლია და დიდი ალბათობით შევძლებთ ალბათ, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული ნაბიჯებია გადადგმული ამ მიმართულებით, რომ აი ეს მედია სკოლა კიდევ ერთი სტრუქტურა იყოს თვითონ აი ამ გაერთიანებაში. ჩეხებმა მედია სკოლას ეს სავარაუდოდ ალბათ იქნება უფრო ნუ ჯერ მიმდინარეობს ახლა ლაბორატორიები, ჩვენი სურვილია რომ სავარაუდოდ უფასოდ მოთხოვნა არის სტანდარტი ესეთი რომ ეს უფრო იყოს როგორც სანათლებო დაწესებულებაში უფრო ანუ და დაწყებული მოლაბარაკება ერთ-ერთ სკოლასთან და სიტყვერი თანხმობა გვაქვს მიღებული, ანუ სადაც ფუნქციონირებს მედია სკოლა. ხე სიგნალისეულად უკვე შეგვიძლია უკვე განსაზღვროთ რომ თქვათ იგივე სიტყვერი შეთანხმება გვაქვს და იგივე ჟურნალისტიკას, სამოსო ჟურნალისტიკას უკვე გაუძღვება უკვე TV12-ის თვითონ დირექტორი, ამ დამფუძნებელი ბატონი ჯემალ მეგრელიძე. ძალიან საინტერესო პიროვნება აქვს ბატონი მარინე ოხიდაშვილი. ეს არის ქალბატონი 20-მდე გახმაურებული ქართული ფილმის რეჟისორ მონტაჟისტი. აი ეს ქალბატონი გამოთქვა ძალიან დიდი სურვილი ჩვენთან თანამშრომლობის და სავარაუდოდ მისი მეშვეობით მოხდება თვითონ აი მონტაჟისა და ოპერატორის ხელოვნების სურვილი ახალგაზრდებისათვის თვითონ მისი მეშვეობით მოხდება უკვე ან ვის იქნება თვითონ რა წაიკითხავს და პრაქტიკული საქმიანობას გაგავწევს თვითონ. ამავე დროს იქნება მეტყველების პედაგოგი იქნება ჩართული, იქნება ფსიქოლოგი. სავარაუდოდ იქნება კიდევ ასევე სასცენო სახელოვნებო, რომელიც ალბათ დაჭირდება ალბათ უკვე ახალგაზრდებს თვითონ ბავშვებს გულისხმობ უფრო აი სასცენო ხელოვნება, რომ აი საოცრებლად
ფიქრობთ, რომ თვითონ ეს სწავლებაში იყოს ჩართული. ნახო, რაც გამოიკვეთა, უკვე არის, რომ ეს იქნება, სავარაუდოდ დიდი საბათობით იქნება 6-თვიანი სწავლება, იქნება ესეთი. ხო, აი ამ დეტალებს. ხო, ანუ ამ დეტალებს ზუსტად. კი, რა თქმა უნდა, ეს იქნება ფასიანი, ეს იქნება ფასიანი. როგორ მოხდება შერჩევა? ფასტების საფუძველი. კი, ფასტების ყველა შეველი, რა თქმა უნდა, არა, იქნება კასტინგის მეშვეობით, იმიტომ რომ რაღაც მინიმალური კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს. რა თქმა უნდა. იმისათვის, რომ უკვე თვითონ. ასევე იქნება თავიდან ალბათ სავარაუდოდ პირველი საფეხური, ანუ იქნება ასე თქვა სახალისო სკოლა, პირობითი სახელწოდებით, პირობითად ამბობ, ანუ უმცროსი ასაკის ბავშვებისათვის 6-დან 8 წლამდე ასაკის, 5-დან 8 წლამდე ასაკის ბავშვებისათვის სავარაუდოდ იქნება ასე თქვა ეგრეთ წოდებული მოსამზადებელია, იმიტომ რომ ხა პირველად ძალიან გაუჭირდებათ მათ ბუნებრივია ხა მედია სკოლაში ადაპტირება და ეს პარალელურად არის კიდე ჩაფიქრებული თვითონ მათი პრაქტიკული საქმიანობა როგორი უნდა იყოს. ასე რომ უკვე ის როცა უკვე ეთერთან მივლენ, უკვე კამერასთან, უკვე მათთვის ეს იყოს, არ უნდა იყოს, არ უნდა იყოს უცხო და უნდა იყოს საჩელება მეტად დახვეწილი და ვფიქრობ რომ აი ფოთელ ახალგაზრდებს ამხრივ ექნებათ საშუალება იმისი, რომ აი ეს გამოწევა, რომელსაც ახლა ჩვენ თვითონ საკუთარ თავს ვაძლევთ იმისი, რომ ფოთში ეს დავნერგოთ, ვფიქრობ რომ საკმაოდ საინტერესო იქნება და წაადგება ძალიან. მე გეთანხმებით მახას, შენ საუბრის დასაწყისში აღნიშნე, რომ მოკეტავეთოლიას აქვს რამოდენიმე გადაცემა, მათ შორის შენ აგავს შენ საკუთარი საავტორო გადაცემა, ასევე შენ ახარ ტევეთოლიას გადაცემების და საერთო ტელევიზიის რეჟისორი. დღეისათვის რამდენი ადამიანით არის დაკომპლექტებული ტევეთოლია, რამდენი აღსაზრდელით, რამდენი უკვე ზრდასრული პროფესიონალით და სამომავლოდ აპირებთ თუ არა უფრო სერიოზული სახე მიცეთ აი ამ ყოლაფერს? რა თქმა უნდა, ვაპირებთ. ამ ეტაპზე დაახლოებით 20-მდე ახალგაზრდა დაკავებული ტევეთოლიაში ყავს ხუთი ხელმძღვანელი, რომელიც კურირებს თავ თავის გადაცემას და რეალურად პედაგოგები არიან პროფესიონალები, კვალიფიცირებული პედაგოგები ყავს, რომლებიც ასწავლიან ბავშვებს, როგორ იმუშავონ კამერასთან, როგორ წაიკითხონ ტექსტები, გამართულად მეტყველების გაკვეთილებს უტარებენ. გარდა ამისა ყავს ფსიქოლოგი, რომელიც ფსიქოლოგიურად ამზადებს ბავშვებს, სანამ დაიწყება გადაცემა. და რა თქმა უნდა, ვაპირებთ გაცილებით დიდი და სერიოზული ნაბიჯების გადადგმას, რომელიც დაახლოებით მოდკომის პერიოდში გადაიტმება და უკვე სექტემბრის ბოლოში დაიწყეთ მედიცინა ბიჭების გადადგმას. მანამდე კი ეს ეფხული გეკმოთ რაღაც რაღაცებს, რომ ეს ჩვენი სკოლები რაღაცას გეკმოთ სამომავლოდ ივცეთ რაღაც განვითარების გზას. შენ როგორც ფოთელი ხალხი მაყურებელი გიცნობს როგორც მომღერალი პროფესიით. თუმცა ახლა როგორც გავიგე ჩვენი ეთერის საშუალებით, შენ აგავს უკვე შენი საკუთარი საავტორო გადაცემა, სატელევიზიო გადაცემა და ასევე ხარ ტევეთოლიას რეჟისორი. საიდან ეს ყველაფერი, თუ გაქვს რაიმე პრაქტიკა გავლილი ტელევიზიასთან დაკავშირებით? როდესაც დავდივართ ტევეთოლიაში, როდესაც გამოიწვა რომ შექმნათ ტელესტუდია ტევეთოლია, რაღაცნაირად ეგრევე მოხდა, რომ ერთ-ერთი გადაცემა უნდა წამოყვანა მე, რადგან ჩემი ამ სამოქალაქო აქტივიზმის, ჩემი ამ გამოცდილების საფუძველზე ფიქრობდით, რომ მქონდა ამის ბაზა და მქონდა იმის საშუალება, რომ ერთ-ერთი გადაცემა წამოყვანა მე. გარდა ამისა, დაახლოებით 3-4 წლის წინ 1999 წელს გადაცემა მიიღდა, მიუხედავად იმისა, რომ საბავშვო გადაცემა იყო, საკმაოდ წარმატებული გადაცემა იყო და მქონდა ამ კი ბატონო. და დღეს უკვე საკუთარი საავტორო გადაცემა წარმატებული თავა, რომლის თავი მიზანია ჩვენს თემში არსებულ ახალგაზრდებს მივსეთ იმის საშუალება, რომ რაღაც თავიანთი ნიჭი გამოამწიონ და ფართო საზოგადოებას გაუზიარონ. ბატონო რეზო, რამდენად ადვილი იყო ამ ყოველთვის წარმოწება ესეთ პატარა ქალაქში, როგორიც ფოთია? ძალიან ნიჭიერი მომავალი ახალი თაობა გვეზრდება, თუმცა დამეთანხმებით, რომ ტელევიზია ცოტა სპეციფიური საქმეა და ეს ყველაფერი არ არის ადვილი, თუმცა თქვენ მოახერხეთ და ამ ყველაფერს ისე კარგად გააჩვით თავი, რომ ეს უკვე ჩვენთან განხილავს თუ როგორი წარმატებული პატარები გვიმზენენ ტევეთოლიას ეთერის საშუალებით. როდესაც ახლა უყურებ იმას უკვე, რომ ამ ეტაპზე უკვე რაც ვაკეთ და უკვე თვლით, რომ ეს ამ ყველაფრად ღირდა.
და აი ამ მოგცა საშუალო საერთოდ ის ნიჰილიზმი რომელიც ქალაქშია ზოგადად გამეფებული ესეც იყო ერთგვარი დასტური იმისა რომ მონდომებით ყველაფრის გაკეთება შეიძლება და ფოჩი შეიძლება თუნდაც რანაკლებ სხვა რეგიონისა ფოჩი ბავშვებს კონდეთ თუნდაც რაღაც ერთი მიმართულებით განვითარების საშუალება რა თქმა უნდა იყო სირთულეები რა თქმა უნდა იყო ეს ბუნებრივი ახლავს ხამის ნახვები იყო ბევრი სიხარული ემოციები ეს ბუნებრივია ეს ნებისმიერ ყველა საქმიანობას ახლავს თუმცა ეს თვითონ აი ამ სპეციფიკას ასე ტელევიზია ქვია საბავშვო ტელევიზია თუმცა საბავშვო ქვია ტელევიზია მაგრამ აი ესე აი ამ ბავშვების მალხაზის ნაირი აი ეს ბავშვები რომლებიც არიან თვითონ ამათ მოგცენა ეს სტიმული იმისი რომ ჩვენს ზოგზაზე ვიდექი და სწორი მიმართულებით ვითარდებოდი და მზამდით საჭირო ნავიჯებს მე აქვე მინდა კიდე დავამატო ის თემა რომ აი ისეთ სანდრო აი ლევან კაკულია არის ახალგაზრდა პირველი საჯარო სკოლის მოსწავლე რომელმაც უკვე ცხოვრებაში გააკეთა თვითონ არჩევანი ამ ახალგაზრდამ და უკვე ლევანი მომავალზე სკოლას როგორ დაამთავრებს უკვე ის აპირებს ან განსაზღვრა თავისი მომავალი და ის უკვე სა რეჟისორ მონტაჟისტის პროფესიას დაეუფლება და გააღმავებს. ანუ ჩვენ უკვე ტერიტორიამ უკვე ერთი კარგი საქმე უკვე გაკეთა იმითი რომ უკვე ახალგაზრდა უკვე თავისი მომავალი უკვე გამოძერწა. არის კიდევ ეს ანა ბერია რომელმაც უკვე არჩევანი გააკეთა ეს არის ანუშკი თოლიანი უსი წამყვანი რომელმაც უკვე განსაზღვრა თავისი მომავალი მას უკვე უნდა ჩამოყალიბებულია უნდა რომ ჟურნალისტი იყოს და ძალიან ცდილობს რომ მაქსიმალურად და უკვე ნელა ეს პატარა გოგო ჩვენ განაცხადოს რომ მან მიიღოს მაქსიმალურად ფოტში მიიღოს და დაეუფლოს აი სიგნალურად ამ ჩვენ თავდადებით თქვენს გადასახადს და გვინდა გითხრათ რომ ძალიან თავდაჯერებულად მეყავთ პატარებს და ძალიან კომფორტულად ხართ თავს თქვენს ეთერში მალხაზ ეს ყველაფერი კარგია ბავშვები მაგრამ სამომავლოდ მე როგორც ვიცი ანუ შენი ასაკის თაობა ძალიან დაინტერესებულია და მოდით პირდაპირ ვთქვათ ერთ-ერთი პოპულარობის თვალსაზრისით ტელევიზიაში გამოჩენა მოდით პირდაპირ ვთქვათ ანუ უფრო ადვილია პოპულარობას მიაღწიო ვიდრე სხვადასხვა პროფესიით თუ არის შენი ასაკის მოზარდების მხრიდან დაინტერესება და თუ აპირებთ სამომავლოდ ისეთი გადაცემების მომზადებას რომ გარდა ბავშვებისა უფრო უფრო სხვა მოდი პირდაპირ ვთქვათ თინეიჯერებმაც მიიღონ მონაწილეობა და გააკეთონ საავტორო გადაცემები თქვენი ეთერის საშუალებით. კი ბატონო, ამ ეტაპზე ეს თინეიჯერი ასაკის ბავშვი მხოლოდ მოზარდი მხოლოდ მე ვარ ტელევიზიაში, რადგან კასტინგის საშუალებით იყვნენ მასულები, თუმცა სამწუხაროდ ვერ აერჩევენ და არ გამოფილეს რაღაც ელემენტარული კრიტერიუმები და შესაბამისად ვერ მოხდა მათი არჩევა, თუმცა მაინც საბოლოოდ მაინც დაიწყეს შორიდან, ანუ რადგან პირველი ნავიჯები იყო, დაიწყეს შორიდან, ანუ რამდენად იქნებოდა წარმატებული და შემდეგ უკვე გამოთქვენ სრულად და შემდგომიდან უკვე აპირებენ უკვე აქტიურად ის დაგვიგულება ხო მე არა მე სხვა ჩემი ასაკის წარმომადგენელი ახალგაზრდები წაიყვანეს საკუთარ სამეცნიერო გადაცემას ძალიან კარგი მე მგონი ამომწურავ ვისაუბრებ და მინდა დავძინო დიახ რა მინდა დავძინო ასევე იმ შემოქმედებებში რომ რომელიც ჩვენ გვაქვს დასახული აუცილებლად ჩვენ მეცხედალღის ხელმძღვანელობასთან ბატონ გერმანესთან ქონდა უკვე შეთანხმება და უკვე სექტემბრიდან უკვე შემოდგომიდან უკვე ტევ მეცხედალღის გადაცემა და ბადეში ჩაჯდება უკვე ტევეთოლია თავისი გადაცემებით ჩვენ ასევე გეგმავთ ტევე12-ის რომელიც ბათუმში მოუწყებლობთ ტევე12-ის ბადეში და სავარაუდოდ ალბათ დავიწყებთ კიდევ ერთ-ერთ ტელეკომპანიასთან რომელსაც თბილისში უკვე თვითონ თბილისში მოუწყებლობთ სამ ტელევიზიებთან ასე რომ რა თქმა უნდა ჩვენთვის აი ეს ოჯახი მეცხრედალღა ეს ძალიან კარგი ჩვენ ზონალებში დაგითვლოთ ეთერი და თქვენი პატარები ჩვენი ეთერის საშუალებით უფრო პოპულარულები და უფრო წარმატებულები დაახცენ. მახსოვს თუ დაამატებდი საუბრის ბოლოს ისმენ კეთყვით იმას რომ ტავეთოლია არა მარტო საქართველოს ამ მის ფარგლებს გარეთაც გადის და იღებს სხვადასხვა ტიპის ღონისძიებებს მაგალითად აგვისტოსში ტარდება საკმაოდ მასშტაბური მუსიკალური ფესტივალი ბულგარეთში სადაც თეთრეთოლიას ვოკალისტები მივდივართ და პლუს ამას მე როგორც გადაცემის წამყვანი წარმატებული თაობის წამყვანი გავაშუქებ ბულგარეთში მიმდინარე მუსიკალურ მოვლენებს და ასევე ანუ უკვე ტავეთოლია შეგვიძლია თამოვათქვათ რომ საზღვარგარეთაც აქტუალურ თემებს კი ბატონო და ოქტომბერში უკვე
მიწვეული ვარ ფესტივალ ნიუ-იორკის მარგალიტში, სადაც მიწევს მუსიკალურ კონკურსში მონაწილეობის მიღება და მანდაც სამეთოლია გააშუქებს მიმდინარე პროცესებს. ძალიან კარგი, მე წარმატებებს გისურვებ და მინდა უფრო გაძლიერებული და გაფართოვებული ვიყო თქვენი ტელეეთერი არამარკოს ინტერნეტ მაუწყებლობით, ანუ საკუთარი მაუწყებლობაც მალე მინდა რომ გისურვოთ. მაშინ ასე მეტი აღარაფერი დამჩენია გარდა იმისა, რომ დაგიმშვიდობთ და კიდევ ერთხელ წარმატებები გისურვოთ. მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს, ჩვენი სტუდიის სტუმრები გახლავთ საბავშვო ტელესტუდია ტელეთოლიას დირექტორი ბატონი რეზოკუცია და საბავშვო ტელესტუდია ტელეთოლიას საავტორო გადაცემის წამყვანი და ტელევიზიის რეჟისორი მალხაზ გაბისონია. კურსორი კი დღეს ამით დასრულებულია. ჩვენ ხვალამდე გემშვიდობით, გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.